programa აგებულია შესაბამისი ბაზრისკულების საფუძვლებზე და ცხადია აკმაყოფილებს როგორც ადგილობრივი ისე საერთაშორისო სტანდარტებს. Programul შედგენის დროს განსაკუთრებული ყურადღება მიექცა იმას, რომ თეორიულ კურსებთან ერთად მაქსიმალურად ყოფილიყო პროგრამებში ინტეგრირებული პრაქტიკული კომპონენტი და ამ მიზნით მოწვეული იქნა არაერთი სპეციალისტი, პრაქტიკოსი სპეციალისტი, რომლებიც ხელს უწყობენ სტუდენტებს აღნიშნული კომპონენტის რეალიზებაში. Ჩვენი სტუდენტები აქტიურად არიან ჩართული როგორც უნივერსიტეტის, ისე ჩვენი სკოლის ცხოვრებაში. Ფაქტობრივად ისინი გარდა ფორმალური სწავლებისა ძალიან დიდ მონაწილეობას იღებენ არაფორმალური სწავლების პროცესში. Თუ გავითვალისწინებთ, რომ სამართლის ბავშვებს შექმნილი აქვთ ეგრეთ წოდებული სამართლის კლუბი, სტუდენტები აქტიურად არიან ჩართული ასევე გაცვლით პროგრამებში. Ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა არაერთ უცხოეთის უნივერსიტეტებთან, შესაბამისად ხშირად ეწყობა ჩვენთან საერთაშორისო სტუდენტური კონფერენციები და ამავდროულად მნიშვნელოვანია ისიც, რომ სტუდენტები ხშირად სტუმრობენ როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორის ორგანიზაციებს, კომპანიებს, დაწესებულებებს, სადაც გადიან პრაქტიკულ სწავლებას და ისმენენ ძალიან საინტერესო ვორკშოპებს კონკრეტული მიმართულებებით. Universitetში ასევე ფუნქციონირებს სამართლის კლინიკა, სადაც თანამშრომლობთ სხვადასხვა საადვოკატო კომპანიებთან. Კლინიკის ფარგლებში ხშირად ეწყობა ხოლმე იმიტირებული პროცესები, სადაც რა თქმა უნდა უმთავრესად მონაწილეობენ ჩვენივე სტუდენტები. Აქვე აუცილებლად აღსანიშნავია, რომ ჩვენი სკოლის კურსდამთავრებულები საქმდებიან როგორც საჯარო სექტორში, ისე კერძო სექტორში და შესაბამისად მათ დასრულების დროს აქვთ ყველა ის უნარჩვევა, რაც ჭირდება ახალ კურსდამთავრებულს როგორც სამართლის მიმართულებით, ასევე სახელმწიფო მართველობის მიმართულებით.